ინა ნაწილში სკანდალურ შეწყალებაზე სალმე ზურაბიშვილი სანაწილში მინდა ჩვენი სტუმრების აზრობა ვისმინო მოსამართლეების თანშის პროცესზე რომელიც დაიწყო მითუმეტეს აქტიური ორი იურისტია ბატონო მიხელი თქვენგან დაიწყებ ალბათ თვალყურს ადევნებთ ამ პროცესს და თქვენი შტაბეშტილება როგორია ну პირველში მე კანონი და სამართალის აღმასრულებელი მდივანი და ამავდროულად ადვოკატიც ვარ კი ბატონო ო რა შეიძლება ეხა მოსამართლეების არჩევის ამ პროცესს და რაც ჩვენ ვიხილეთ ეს მე მიმაჩნია რომ აი ძალიან დიდი არათუ შეცდომა ძალიან დიდი დანაშაულია იმ თვალსაზრისით რომ არ შეიძლება ესეთი გარემო როცა არსებობს გარკვეულ პირებთან მიმართებაში რომლებიც არათუ შეფასებით არამედ პირდაპირ ფაქტებით არიან მხილებულები ისეთი გადაწყვეტილებების და განაჩენების მიღებაში, რომელიც არ შეიძლება მოსამართლეს დამოუკიდებლად ობიექტურად სამართლიანად მიიღო. ეს იყო პირდაპირ ადამიანთა გარკვეული წრე, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ შეკვეთებს ასრულებდნენ წინა ხელისუფლებიდან მოყოლებული. ვერავინ ვერ დამარწმუნებს ადამიანები, რომლებიც მთელი თავიანთი პერიოდი, როდესაც რაღაცას აწარმოებენ, დამოკიდებულები არიან და არათუ კანონით რაც ევალება იმას ასრულებენ, უკანონო ბრძანებას ასრულებენ, როდესაც მაგათი გადაბარება ესე რომ თქვა და უბრალოდ შერჩევა ხდებოდა, გამორიცხულია ის მიმტკიცო რომ იცი რა, მაშინ კი მონობაში იყვნენ და დავალებებს უკანონო ბრძანებებს ასრულებდნენ, დღეს ისინი კარგები იქნებიან, სამართლიანები იქნებიან და ობიექტური, გამორიცხულია. ანუ ეს არის პირდაპირ, სადაც ერთ ადამიანს ემონები. მაგრამ ეხა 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 როგორ ფიქრობთ, ოცნება მზად არის რომ ამ ხალხს ხარი დაუჭიროს თქვენ? იცით, ეხა მე არ ვიცი რას გადაწყვეტს პარლამენტის წევრები, მაგრამ იმ პროცედურას და ეგ გარკვეული დამეთახმება ბატონი გრიგოლი, გარკვეული ცვლილებების შეტანაც კი იყო, რომ შესულიყო გარკვეული ცვლილებები იუსტიციის საბჭოს მოქმედებებში, თავის არეალში, იგივე თქვათ კანონში, მაგრამ არ ხდებოდა მხარდაჭერა პარლამენტიდან, არ ხდებოდა ცვლილებებთან დაკავშირებით. ანუ ოცნება აშკარად კანონის მხარეს. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე წეგან აღვნიშნე, მე ხა ვისაც უნდა პირადად მან მიიღოს ეს ჩემი თქვათ პოზიცია, მათინება მე გვარდა სახელს არ ვასახელებ, ზოგადად ვიძახი, ხო? ადამიანები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს უკანონო ბრძანებებით გამოქონდათ განაჩენები, დღეს არ შეიძლება ისინი მოსამართლეები იყვნენ და ამაში ყველაფერში ხელი შეუწყო იუსტიციის საბჭომ, რომელიც გამაგრებული იყო პარლამენტით და ყველა იმ ადამიანებით. ორადორი არამოსამართლე წევრი არის იუსტიციის საბჭოში, ხო? რომელზეც აი ესეთი თავდასხმა, მე მგონი, ჩვენ ტრებზე არა გვაქვს გაკეთებული. რამდენი არამოსამართლე წევრი არის, მაგრამ იქიდან ორი არის დამოუკიდებელი. ხო, დამოუკიდებელი. კი ბატონო, შეიძლება შემიშალა. ხო, კი ბატონო, გეთანხმებით, მაგრამ დანარჩენები თავმჯდომარე მდივანი ვინცა იუსტიციის საბჭოში. მოდი, გიორგისაც მოუსმინოთ და შემდეგ გრიგოლის სერჩიაც მოუსმინოთ ამ თემაზე. აი, ხდება ზოგადად სასამართლოსთან დაკავშირი. ოცნება ამბობს, რომ მან შეცვალა კანონი და გამჭვირვალე პროცესი შემოიტანა, რასაც თქვენ მოსმენთ პარლამენტში და ყველა შეუძლია ნახოს ვინ არის რა ხდება. სინამდვილეში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენით ივანიშვილი ასრულებს სასამართლო სისტემის ყველა შტოს პრივატიზაციას. რამდენიმე კანდიდატზე გამომახვილებ ყურადღებას. მაგალითად, დავიღოთ შალვა თადუმაძე, მოქმედი გენერალური პროკურორი, ივანიშვილის ყოფილი ადვოკატი, რომელიც მილიონერი გახდა 2012 წლის შემდეგ. სრული პასუხისმგებლობით ვამბობ. თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ მისი დეკლარაცია. 2012 წლამდე ბატონ თადუმაძეს ჰქონდა ერთი პატარა ბინა. ერთი, ხო და ერთი პატარა ბინა ჰქონდა და ეს ბინა მდებარეობდა ვარკეთილის ზემო პლატოზე და მისი დეკლარაციის მიხედვით ბინა შეფასებული იყო 8000 დოლარად. 2012 წლის შემდეგ მან და მისმა მეუღლემ, მგონი ანსიანია გვარად, შეიძინეს მიწის ნაკვეთები, აგარაკები, სახლები, საოფისე ფართები, ჯამში მილიონზე მეტი საქმიანობას ეწეოდა, ხო? ნახე, ფაქტებს გეუბნები მე რა, ეხლა შეიძლება თქვა და არ დამეთანხმა, მაგრამ დეკლარაცია შეამოწმე 2012-ამდე არ იყო მილიონერი, 2012 წლის შემდეგ გახდა მილიონერი. ასე მე რა, ასე და ეს ხდება. ივანიშვილის ადვოკატი იყო. ხო, დამამთავრებ, ეს ხდება სიხარებით და მოშიმშილი ბავშვებით სავსე ქვეყანაში. მაშინ როდესაც უმუშევრობა იზრდება, ადამიანები უპერსპექტივების გამო ქვეყნიდან დარბიან და ასე შემდეგ. და მეორე ამბავი. საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე ბატონი ზაზა თავაძე, რომელიც სხვა
არის სანადირო თოფები უყარს კოლექციაც აქვს მაგრამ დეკლარაციაში ამას არ უთითებს რატომღაც ასევე მილიონერი გახდა 2012 წლის შემდეგ ეს ფაქტებია ეს მისივე დეკლარაციაში არის ასახული ბიძინა ივანიშვილი თადუმაძეს ამზადებს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე თუ არა და აგერ არის ჩემი სიტყვები გვისმენს მაყურებელი და მალე დარწმუნდებიან ამაში და ზაზა თავაძეს ამზადებს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის მოადგილედ და ამით ასრულებს სასამართლოს ყველა შტოს პრივატიზაციას. ფაქტობრივად ივანიშვილი ამით დაასრულებს ამ პროცესს, რომ თლიანად მიიტაცებს ქვეყანას. მარტო ხელისუფლებას კი არა, მერაბ, ხელისუფლების სამივე შტოს, საკანონმდებლოს, აღმასრულებელს და სასამართლოს. ეს უკაცრავად ბოდიში დაამთავრებს უბრალოდ 30 წამი ჭირდება. ეს არის ეროვნული ტრაგედია. გავრილოვები ყავს ხელისუფლებაში, გავრილოვის მთავრობა ყავს ხელისუფლებაში, პირდაპირ კრემლი და გავრილოვი გვიზის. სისხლიანი ჯალათის გაყარება. ეს ძალკე გადაცემის თემაა და ძალკე გადაცემის თემა ცხადია, შეიძლება არის, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა აღინიშნოს. ეს პროცესი მიდის სასამართლოს თემას დაუბრუნდა. სისხლის სამართლის დამნაშავე გახარია ოლიგარქი და გავრილოვი წარმომადგენელი ივანიშვილი რომელსაც მიტაცებული ყავს ქვეყანას ახსნებს უნდა გახარიას როგორც კი ახსენებ თქვენ ყოველთვის შესაძლებლობებით უნდა მიპასუხოთ გასაგებია და ნაციონალების ხალხია და ამავე დროს ბატონობრივი ზუსტად მათი წარმომადგენლები და მერე გააგრძელებს ბატონობრივი გავიგე მადლობა რომ ამდენი ხანი თავი შეიკავეთ გავრილოვის პატიმრები გავრილოვის პატიმრები ყავს ციხეში და სალომე ზურაბიშვილი მკვლელებს იწყალებს და ბარიგებს იწყალებს და ის ადამიანები რომლებსაც თავით სამშობლო უყვარს და გავრილოვის გამო ქუჩაში მოვიდნენ და გააპროტესტეს დღეს ციხეში არიან და მათ შორის ჯიქური რომელიც ინვალიდის ეტლში ზის და ალბათ მისი მეუღლის კომენტარი ვიდეო კომენტარი გუშინ ყველა მოისმინა ხო ხო აი მართლა გულები არ დაფთო უგულოები ეძახა სულ ხელისუფლებას და არავინ ამაზე პასუხს არ ცემს ხელისუფლებიდან და ციხეში დატოვეს ციხეში დატოვეს და ამ დროს 80-ის ქოიავას მოკბანი არის მკვლელები ზურაბიშვილი და ბარიგებთან ერთად ციხიდან გამოუშვა. გასაგებია. ასეთი ამბავი. გრიგოლ, შენ რას მიშობ ამ პროცესზე? რამდენად შეიძლება სამართლიანი გამოდგეს ეს პროცესი და მართლაც ერთეული კაღირსეული კანდა. არა, არა. მე დავსვი კითხვა სასამართლოს მოსამართლეების მოსმენას. და მართლაც რამდენად შეიძლება თქვა ღირსეული კანდიდატები აერჩიო. მოსამართლეების თემაზე მე მაგალითად ადვოკატ ასოციაციის პოზიცია რაც იყო თავიდან, ანუ კრიტიკული და სამართლიანი კრიტიკული იმ პოზიციაზე ვიყავი. მაგრამ რა თქმა უნდა ეხლა აუ ნაწილობრივ არა საუბარია რომ ოცნება ცდილობს გადმოიბაროს ის მოსამართლეები რომლებიც ემსახურებოდნენ ნაციონალურ ხო ნუ მაგას ამაც ცდილობს ივანიშვილი და მაგას თავისებური ახსნა ხო მე გეტყვით ახლა თუ კონკრეტულად მაგას მისვათ მაგალითად ვიცი ხელისუფლების პოზიცია რომ ეს არის ევროპული მოდელი რომ კვალიფიციური მოსამართლეები დატოვონ გამიგეთ და აი ნუ ეს პროცესი იმიტომ ხდება რა ახლა რაც ხდება და არ მოგწონს ახლა ევროპის ქვეყნებში მთავრობის ცვლილებას არ უნდა გადაყოლო თელეთელის სასამართლოს კომპეტენტურობას ბატონო სასამართლოები პოზიციური ხარ უნდა დარჩეს ეგ ხარ დავაბოლოებინ რა საზღვის გაწვეთება ბანახი ქვეყნის ევროპული ქვეყნების წაყვანი ქვეყნებზე ახლა საფრანგეთის ან გერმანიის ან იტალიის სადაც სადაც სტრასბურგა გააკეთდა მოსამართლე და ის მოსამართლე გაუშვეს ამ ციხეში ამ პენსიაში ანუ ევროპული მოდელზე მაგრამ მოდელი ევროპული მოდელი იმასაც გეუბნება რომ მოსამართლე როდესაც განაჩენდა მაგრამ ეხლა ნუ ეხლა რა განაჩენდა აი მაგალითად ეხლა საბჭოთა სივრცეში მე მგონი დავრჩებით კიდე ერთი 30 წელი იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება ვინც მოვალა ყველა თუ დაიწყებს ყველა ესე ვთქვათ მოსამართლეების და პროკურორების ცვლას ხო პროკურორების და მოსამართლეების აღზრდას უნდა წლები მინიმუმ 5-6 წელი და ეხლა შეიძლება ეხლა იქ ნუ მე ხა ყველა მოსამართლეს და ყველა პროკურორზე ვერ ვიტყვი ეხლა არ შეიძლება ეხლა ყველას ხაზი გადაუსვა როგორც ეხლა ოპონენტები იძახიან მაგრამ იქაც არის პატიოსანი და ხო არა აქ საუბარი რაზეა მაგრამ ეხლა უზენაესი სასამართლოს წარდგენას რა შეიძლება სამართლები ასრულებდნენ დავალებებს წინა რეჟიმის დროს და ეხლაც ამიტომ ჭირდება ივანიშვილს ამაზე არსებობა ეხლა მე მაგალითად ეხლა შეგახსენებთ მე ეხლა ბარი არ მახსოვს მაგრამ ივანიშვილი დაუჯარიმებია რომელიც 40 სამართლეს და ის მოსამართლეები დღეს სისტემაში არიან არ გაუშვიათ იმიტომ რომ ესენი რომ გაეშვათ მე აყვიდა და ივანიშვილი დევნის ხო ვიცით ახლა რა ჯარიმები ეს უფრო როდესაც დაიწყეს აი ესე იგი მოსამართლეების გაყრა რომ მოხდარიყო რა სისტემიდან მასიურად მაშინ აყვირდებოდნენ აი მოსამართლეების დევნიანო ახლა მოსამართლეების რაღაცა ну გადანაწილება თუ გადაადგილება ხდება და აი აწინაურებენ ეხა ხო ვიცით ეხლა თუ ყოველთვის როგორც ყურს როგორც გამოძიება ყურს მოსამართლე იქიდან მიაბავს ესეა პოლიტიკას და პოლიტიკას ეხლა ყოველთვის შეიძლება მოძებნო პრეტენზია განსაკუთრებით ხელისუფლების მიმართ 20 ერთი წინ ის რომ
ის რომ გამოდის ეგი ადვოკატებს ჰქონდათ შეტანილი მე ნუ ამ წინსა უბრალოდ რა არ მომეწონა რა ეხა წინს რა ხავ დავლებს წყალს თუ მეწყინო ესე იგი ადვოკატები არ მოხვდნენ იმ მოწკაციან სიაში ეს მართლა არასწორია იმიტომ რომ თავად არერთი ევროპელი მოსამართლეა მოსამართლეების არერთი ევროპელი მოსამართლის ახსნილია რომელი კონფერენციებზე რომ ესე იგი ძირითადად სასამართლო სისტემაში ძირითადად ხდება ადვოკატების გადადინება რომ სასამართლო უფრო მეტად სამართლიანი იყოს ჩვენთან არის ხო და ამაზე საუბარო კლანია რომელიც თავის ინტერესებს ატარებს და არ ინტერესებს იცავს ივანიშვილი და ევროპული ქვეყნის მაგალითები რომ მოგვაქვს ევროპული ხო რა არის ევროპული სახელმწიფოების მაგალითი როგორ შეიძლება მოვიყვანოთ დაარქვე ახლა ხან კლანს დაარქვეო ხან ეგერ აი რა ვიცი 1000 ეპიტეტები ბძანა ბატონა კაპანაძე დაარქვეო ფასდება კიდე ერთხელ გორი და რა ქმედებები გაგაკეთეთ ახლა როგორ შეიძლება ჩვენ ევროპული სახელმწიფოს მაგალითები მოვიყვანოთ იმ შემთხვევაში როდესაც სააშკაროზე არის გამოტანილი იმ ადამიანების პიროვნებების დღეს მოსამართლე ყოფნა რომლებსაც ერთი გამამართლებელი განაჩენი არ აქვს წინახელისუფლების დროს გამოტანილი აი წინახელისუფლების დროს გამართლებელი განაჩენი არ არის ეგ კიდე ხო და აი როგორ შეიძლება ამას ეგ არის არა ეგ არის ახლა მე მაგალითად მე მოსამართლეზე გეუბნები დღეს გასაუბრებას შეიძლება თქვა რომ ვიცი და ჩვენ კარგები აი მოგიწოდეთ რა თქვენს მაგალითად ახლა დღეს და იქ პარლამენტში ვისაც შეკითხვის დასმის საშუალება უფლება აქვს აი სააკაშვილის დროს რო მაგალითად მაგ მოსამართლეზე და სააკაშვილის დროს რო ერთი დაუშვათ გამართლებები განაჩენს ვერ აყენებდნენ თუ რა ხდებოდა მოკლედ იყვნენ თუ არა სააკაშვილის პერიოდში ზეწოლის ქვეშ არაო ამობენ ვინმე დაუსვას ეს შეკითხვა არა მე მომისმენია მე მომისმენია მოსამართლებისგან საჯარო განცხადებები აი სააკაშვილის წასვლის მერე რა სადაც არა დაუსვეს ხო ხო დაუსვეს ალბათ ალანიას და არაო არაო ხო რა გამოდის რომ იმ პერიოდში რაც კი გადაწყვეტილებები გამოდიოდა და განაჩენები ხო ყველა დღეს ინას სტრასბურგში ჩატანილი გასაჩერებული ყველა უკანონოდ არის ხო ახედან გამომდინარე მე ვერანაირად ვერ დამარწმუნებს რომ დღეს ეს რეფორმები რაც სასამართლოს მომავალზეა საუბარი და ობიექტური სასამართლოს არსებობა მე არ ვიძახი კიდე ერთხელ ვამბობ ყველა მაგრამ შერჩევითობის კრიტერიუმები როგორიც იყო იუსტიციის საბჭოში რა მოქმედებები ხორციელდებოდა ვინ ვისი ბიძაშვილი მამიდაშვილი მოსამართლეები ექიმები ვითარიან ადამიანის ცხოვრება სამართლიანობა და ბედნიერება ხვალინდელი დღის თუ არ წარმართე და ემონე ნებით ხო შინაგანი რწმენა ვერაზოს ვერ გექნება შე აი მაგალითად გამართლებელი განაჩენები დგება ეხლა წეღან პატრონობის კითხე და კოლეგებიც ნუ ეხლა იმ სასამართლოს ჯობია რაც მაშინ იყო ესე იგი გამოდის რომ იმ მოსამართლეს ვინც მაშინ იყო და დღეს დარჩენ ესე იგი შეუძლიათ მართლა უფრო სამართლიანად მოიცნენ ხო და გამართლებელი განაჩენების დაღლების დროს იცი რა ამ საქმეზე გადაწყვეტილება ესეთი უნდა გამოიტანო არ შეასრულებ ე მაგაში ვერავინ ვერ დამარწმუნებს ბრძანების უკანონო ბრძანების შესრულებას მიჩვეული არა ახლა გასაგებ დღეს ახლა ნუ არ შეასრულებენ ახლა არ შეასრულებენ ლოიკურად რომ იმჯეროთ ახო არა მაგრამ ახლა მოგწონს მურუსი და ჩინჩალაძე სასამართლო რომელსაც ივანიშვილი ვიტოვებს არა მე შედარებით მომწონს თორე ახლა 100% ახლა მომწონდეს უფრანოსს უფრო ადამიანს არ შეიძლება არ შეიძლება 100% შედარებით მომწონს არა როგორ შეიძლება ახლა მოგეწონოს შედარებით მომწონს ზუსტად გამართლებული განაჩენებით უფრო მეტად როცა არ გაწყობთ უფრო მეტად სამართლიანი გაწოლები და განაჩენები გამოდის რა პრაქტიკიდან გამომდის 20 ივნის გავრილის ხომ დაკავებული ადამიანი ეწოლ სასჯელები არ ინიშნება დატოვეს ციხეში და თქვენ სამართლიან სასამართლოზე ამბობთ და მსჯელობთ და არწმუნებთ საზოგადოებას და ამორე როგორ უნდა დაიწყოს ყველაფერი კარგადა შეიძლება მაქსიმუმ ეგუწელი მიცეთ ელიშტა შეიძლება მაქსიმუმ და სააკაშვილის გავ შეხვედრა 30 მე რა აღარ ბატონო არა ამა დაამთავროთ ამ წარსულზე საუბარი რა რაღაც ხდება იმაზე ისაუბრეთ ხო და შედარება მო გომა კაცო ეხლა ორი უძუშებენ ციხეში და მაშინ 30 უძუშები გაგო არ არის ხო ციხეში საუბარია ერთი დღით წახვალო ერთი ამართლა პოლიციელების თემას
რატომ ეს შეწყალებები უნდა იყოს ძალიან დიდი სიფრთხილით და ძალიან დიდი გონიერებით ყველაფერი გააზრებული და მე განხორციელებული ქმედება, იმიტომ რომ ანალოგი და პარალელი უნდა გავაბატონ, რომ მამა გიორგი დღეს არის პატიმრობაში და რა ვიცი ახლა მე არავის არ ვეხები ღმერთმა ყველას გაუმარჯოს სამართალი ესეთი და რაც შეეხება სასამართლოს სასამართლო ხელისუფლება არ არსებობს იმიტომ რომ ის ადამიანები რომლებსაც ბრალს დებენ დღეს რომ თვითონ 21 ივნისს უნდა გადატრიალება მოეხდინათ სახელმწიფოზე 4 თუ 5 კაცი სახელმწიფოს ვერ გადაატრიალებს თუ არ არის ძალოვანი სტრუქტურების ხარდაჭერა გადატრიალება და რევოლუციები და აჯანყებები სხვა ფორმით და ისინი ზიან დღეს ციხეში და ის პოლიციელები თუ ის თანამდებობის პირები რომლებსაც უკანონო ქმედებები განახორციელენ, ისინი დღეს იმ იმით არიან, რომ დაკითხვაზე ჩვენ მივალთ. ეს არ არის. გიორგის უნდა რა მოკლედ უკვე დრო აღარ აქვს. აი, ძალიან მოკლედ დიდ. ესე გარულოვის პატიმრები ყავს ციხეში და მათ წაყენებული აქვს ორგანიზებული ძალადობის და პარლამენტის შტორმის ბრალდება. ისინი ერთმანეთს კი არიცნობენ, მერა. ერთმანეთს კი არიცნობენ და ადანაშაულებენ იმაში, რომ თურმე მათ მოილაპარაკეს პარლამენტის წინააღმდეგ შტორმის განხორციელება. მაგრამ ეს ამბები რატო ხდება? ეცით, იმიტომ რომ კრიმინალი და კორუფცია არის სახელმწიფო სტრუქტურებში. ბიძინა ივანიშვილი შოულობს ფულს ხალხის ხარჯზე. მისი ბანკის აქტივები 2012 წლის შემდეგ 500%-ით გაიზარდა. 400 მილიონი იყო 2012 წელს და 2 მილიარდს გადააჭარბა 2019 წელს. იმიტომ რომ მაგალითად 2015 წელს ქართულ ბანკის მოგება, სუფთა მოგება 17-ჯერ გაიზარდა და სხვა კომერციულ ბანკებთან შედარებით იყო ყველაზე დიდი მოგება. 2018 წელს ბიძინა ივანიშვილმა ბიზნესთან ამოღებული ქონება, მისი ბანკის მიერ ბიზნესთან ამოღებულმა ქონებამ შეადგინა 36 მილიონზე მეტი. 2017 წელს ქართულ ბანკის სუფთა მოგება იყო 36 მილიონი. ეს ადამიანი ფიქრობს მოგებაზე და ამიტომ ცხადია ფიქრობს იმაზეც, რომ აკონტროლოს ყველა ხელისუფლება და ეს ადამიანი, ვინც შეეცდება მუხლებიდან წამოდგომას და დაუპირისპირდება მის რეჟიმს, მას ან იჭერს, ან კლავს, ან აპატიმრებს, ან ყველანაირად ზღუდავს და უზღუდავს უფლებას იმისა, რომ გამოვიდეს, გააპროტესტოს და ასე თქვა. არ ვიცი, ყველაფერი მასალაა, ყველაფერი მასალაა, მაშინ როდესაც მე რა, აი ზუსტად 10 წამში და უკაცრავად აღარ შეგაწყვეტინებს. გავრილოვის პატიმრების ხედან ციხეში დეკანოზი ნამალაძე არის ციხეში და არავინ არ იწყალებს მას და არავინ არ ფიქრობს მათ გათავისუფლებაზე. რა სამართლიანობაზეა საუბარი? სამართლიანობა თუ მიმართავს შეიწყალებენ ნამალაძეს თუ არა და არანაირად პოლიტიკური რასაც ეთხოვდნენ. რეკომენდაცია რო გაეწე. საპატრიარქო პოლიტიკური ნება ეგ პოლიტიკური ნება იქნებოდა იმ შემთხვევაში თუ მამა გიორგი დაუწერდა იმ განცხადებას, რაც მაგათ აწყობდა, რაზეც ქონდა მელაპარაკი და რასაც ისინი თხოვენ, ეს არის ყველანაირი მორალური ზნეობის ფარგლის გასული. რა ეს ხა ინდივიდუალური დანაშაული რო ეღიარებინა მამა გიორგი და თქვენ წარმოიდგინეთ, მაგ აღიარება წერილობით რო გაეკეთებინა ადამიანი, ნუ გამორიცხული იმ წუთშივე მოთხოვდნენ, მე დაედო ვინმესთვის ხელი, იმიტომ რომ თავიდანვე დაკავებისთანავე რასაც თხოვდნენ, ყველამ კარგად ვიცოდით, ხო? შესაბამისად ეს არის ეს პოზიცია, რომელიც ან რევს ზნეობასაც, მორალსაც, ღირსებასაც და ნდობასაც. კი ბატონო, გასაგებია მიხეილ რამიშვილი, პარტია კანონდა სამართალი, გიორგი კაპანაძე პრესაჯი, გრიგოლ გაგნიძე ადვოკატი და იურისტი საერთაშორისო ობსერვატორია. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მე გემშვიდობებით ხუთშაბათამდე ხვანინო ჯანგირაშვილი დაგიბრუნდებათ.